ეგვიპტის მართველი შეერაღებული ძალის უმაღლესი სამხედრო საბჭო, რომელიც ქვეყანას ჰოსნი მუბარაკის გადადგომის შემდეგ მართავს, სპეციალურ განცხადებას არცელებს. სამხედრო საბჭოს წარმომადგენელი ტაჰრირის მოედანზე დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალის გამოყენების გამო მოსახლეობას ბოდი შუღდის და აცხადებს, რომ სამიზნე არა დემონსტრანტები, არამედ ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც მოედანზე სულ სხვა მიზეზით მივიდნენ. ეგვიპტის მოსახლეობის ნაწილი ქვეყნის მართველ სამხედროებს ხალხის ტალღაში ადანაშაულებენ. ليس هناك ثورة مضادة. شيئا غير بالمزال بموعد زم قبي إزداد جوبه بيداشالس روم لبيتيك إم بيزنس في ساريق من بيسول ريسويسا دانر تشيني مسخلوبا. ჩვენ 27 ადამიანი დავაპატიმრეთ. როგორც აღმოჩნდა, 8 მათგან CV იარაღი და ნარკოტიკები ჰქონდა. ამასთან ერთად სხვა არალეგალური ნივთებიც ამოიღეს. ჩვენ ისინი სწორედ იმ დროს დავაპატიმრეთ, როდესაც არალეგალური ნივთების გაყიდვას ცდილობდნენ.